ადამიანების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ რეალურ პოლიტიკას ჯორჯიან ტაიმსზე, FM 92.3-ზე და ასევე ტელეკომპანია ჯორჯიან ტაიმსი. გილოცავთ ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაულს. ეს ჩვენ ციტი დღე გვაქვს იმის ქრისტე ამაღლაზეცად და ყველას გილოცავთ და გისურვებთ რომ თქვენ ოჯახები როგორც სულიერად ისე მატერიალურად ამაღლებულიყვნენ, მაღლა და მაღლა წასულიყვნენ. ჩემი სტუმარი დღეს არის სოსო მანჯავიძე, რომელიც ჩემი დიდი ხნის მეგობარია და ასევე თანამებრძოლი, ერთად გავიარეთ ბევრი პერიპეტიები. მაგრამ დღეს მე როგორც ჟურნალისტი ისევ საუბრობ და სოსო როგორც საზოგადო მოღვაწე. სოსო მოგესალმები და კიდევ ერთხელ გილოცავ ამაღლებას მრავალს. ასევე გილოცავთ ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაულს და თქვენს აუდიტორიასაც ულოცავ ამ ბრწყინვალე დღეს. ივანიშვილის წერილი გახარიას გუნდს პასუხობს, თუმცა არ პასუხობს თავარ კითხვას. რატომ ბრუნდება ყოფილი პრემიერ-მინისტრი კვლავ პოლიტიკაში? რისი დამტკიცება სურს ამითი მას? ქართული ოცნების სიის პირველი ნომერი იყო ბატონი გახარია. მანამდე იყო ბიზნეს ომბუდსმენი, ძალიან წარმატებული, მინდა გითხრათ, ეკონომიკის მინისტრი ასევე წარმატებული, შინაგან საქმეთა მინისტრი ასევე წარმატებული. ყოველ შემთხვევაში მე ქართულ ოცნებაში ვერ ვნახე მისი, ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო განცხადებები მაშინ, როცა ის ან ბიზნეს ომბუდსმენი იყო, ან ეკონომიკის მინისტრი იყო, ან შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, ან მთელი პარტიის ხელმძღვანელი იყო. და ამ დროს მოიგო ადამიანმა არჩევნები და უცებ რაღაცა გაუგებარ სიტუაციაში ჩემთვის პირადად დღემდე ვერ გავერკვია რა მოხდა. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. მოусმინე კიდევაც ინგა გრიგოლიასთან მის საუბარს, მაგრამ მართლა ვერ გავერკვია რა მოხდა. გადადგა უცებ ადამიანი. რა ხდება სოსო ეხლა? მრავლის ნახველი კაცი ხარ, ქართული პოლიტიკა იცი სიგრძით სიგანომდე, ბოლომდე, ბევრი გინახია და იცი რაღაც მეტნაკლებად ხანდახან ისეთ პროგნოზებს აკეთებ ხოლმე, დიდხანს არ სრულდება და მერე სრულდება. ხო, ეს სიტუაცია ჩვენ, რა თქმა უნდა განვიხილოთ სისტემურ ჭრილში. ალბათ იცით ახლა აქაც ბევრჯერ მისაუბრია ამის შესახებ, რომ ზოგადად ეს სისტემა, რომელიც შექმნილია, იგულისხმება საპარლამენტო რესპუბლიკა. იგულისხმება ის მოდელი, რომელიც შემოღებული იქნა საქართველოს საკონსტიტუციო რეფორმების შედეგად, ზოგადად გულისხმობს ამ არეულობას, რომელიც ბოლო 8 წლის განმავლობაში გვაქვს ჩვენ სახელმწიფო სისტემაში. ანუ კომპეტენციების, ასე ვთქვათ, კომპეტენციების გადაუნაწილებლობა სწორად, პრიორიტიზაციის სრული არ ქონა, ანუ პრიორიტეტების აღრევა. პასუხისგებლობის საკითხი საერთოდ არ დგას არავისი და არაფერზე, არასდროს და პასუხისგებლობა, ესე იგი, პასუხისგებლობის იერარქია განისაზღვრება დაუშვათ სულ სხვა პარამეტრებით, კერძოდ ბალზაკს აქვს თავისი მას შაგრენის ტყავში, რომ კანონიო გავსო ბადესო, რომელიც იჭერს წვრილფეხა, წვრილ მწერებსო და დიდი მწერი გაგლიჯავს და გაარღვევსო. აი ამ პრინციპით არის აწყობილი ჩვენი, ესე ვთქვათ, საზოგადოება და კანონი სწორედ ასეთი პრინციპით მუშაობს, ხომ? ამას ვხედავთ ჩვენ. ამის გარდა, კანონმდებლობაში არაფერი არ იქნა გაკეთებული, რომ ის რაც გააფუჭა სააკაშვილომ მაგალითად, როდესაც ცილისწამებაზე საერთოდ დეკრიმინალიზაცია მოხდა, მოდით ასე ვთქვათ, ცილისწამების, რომ ეს გამოსწორებული იყო და ქვეყანა მოიცვა და გაძლიერდა ის ტრენდი, რომელიც იყო სააკაშვილის დროს. ახლა მე რა ჩამოვთვალე ის მოვლენები, ის ჩარჩო, რომელმაც შესაძლებელი გახადა თუნდაც აი ეს გახარიას საკითხი, ასეთი სახით რომ წარმოგვიდგა, როცა ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგო. ანუ როდესაც ახლა შენ ამბობ რომ ვერაფერი ვერ გაიგე, რომელსაც ახლა ყველა ამხელა ისა გამოცდილება, ხო? და იცი
ყველაფერი ესე იგი ხალხაშადინებები რომ ყობახიძე ყოფილა ყველაზე მაგარი პოლიტიკოსი საქართველოში, იმიტომ რომ კაცი რომელიც იყო პრემიერ-მინისტრი ვერ მოერია პრემიერ-მინისტრი ვინმე ყობახიძეს თუნდაც პარტიის თავმჯდომარეს. ნუ პრემიერ-მინისტრი ჩვენ რაც ჩამოვთვალე პრემიერ-მინისტრი ეს ხო ნომინალურად არის პირველი პირი ქვეყანაში ხო? ეს ხო ყველამ ვიცით. აქ საუბარია ერთის მხრივ ახლა ქართული ოცნების თვითონ პარტია ქართული ოცნების შიგნით არსებულ ესე იგი დაპირისპირებებზე და იქ წყდება ყველაფერი. ცხადია ბიძინა ივანიშვილის ემოქმედებს ამაზე ყველაფერზე. ბუნებრივია ახლა ვისაც გონია რომ ეს ასე არ არის, ნუ არ მგონია რომ ის იყოს მთლად ადეკვატური შეხედულებების ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი ზემოქმედებს და აი ასე ერთობლივად ამ პარტიულ კონგლომერატთან ერთად. შესაბამისად პრემიერ-მინისტრი ყოველთვის და ეს ახლა ხო არ არის პირველი პრემიერ-მინისტრი. ჩვენ გავიხსენოთ დაუშვათ წინა პრემიერ-მინისტრობები. ხომ იქაც სრულიად გაუგებარ ვითარებაში ხდებოდა პრემიერ-მინისტრი. ჯერღარიბაშვილი გაუგებარ ვითარებაში წავიდა. ყველა გაუგებარ ვითარებაში წავიდა და მოვიდა. ასევე კვირიკაშვილი. კვირიკაშვილი ხო იგივე ბახტაძე. შემდეგ გახარია ახლა ისევ ღარიბაშვილია ხომ და აქვს ასევე საფრთხე რომ ისევ გაუგებრარ ვითარებაში კლავ ესე იგი აღარ ჩამოცილდეს ხელისუფლებას და რეალური მექანიზმი სინამდვილეში პრემიერ-მინისტრის გადაყენების რეალური კონსტიტუციურად არ არსებობს. არ არსებობს ხო. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გვიხილავს ის მექანიზმი რომლითაც შესაძლებელია პრემიერ-მინისტრის გადაყენება. იმიტომ რომ ეს ყოველთვის ხდება კულუარული გადაწყვეტილებების და ძალთა ესე ხალიჩის ქვეშ მიმდინარე წყალბურთში ერთმანეთს ფეხებით ებრძვენ და მაყურებელი ვერ უყურებს. აი ესეთი ტიპის ბრძოლები მიმდინარეობს. ახლა ეს გასაგებია რომ შეიძლება ვიღაცისთვის ახლა განსაკუთრებით ჟურნალისტებისთვის იყოს საინტერესო, თუმცა ხელს არ უწყობს ქვეყნის განვითარებას. და შენ როგორ ფიქრობ, წავიდა ივანიშვილი პოლიტიკიდან, როგორც მან განაცხადა? არა, ახლა ივანიშვილი აპირებდა თითქოს წასვლას. არა, გახარიან ფაქტიურად ჩაუშალა, ხო ეს გეგმები? ხო, ახლა ივანიშვილი როგორ წავიდა, დაუშვათ გადავხედოთ კადრებს, რომლებიც არიან, ხო? ახლა როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ ყარიბაშვილი როცა არის პრემიერ-მინისტრი და ღომელაური შინაგან საქმეთა მინისტრი და დაუშვათ უსაფრთხოების სამსახურის მინისტრი ლილუაში როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ რომ ივანიშვილი წასულა. ხო, მაგრამ ოფიციალურად ივანიშვილი წავიდა, ესე თქვა, მაგრამ მე მგონი რომ უბრალოდ გახარია მიძულებული გახადა თავისი აი ამ ექსტრემალური ნაბიჯით, რომ ისევ ბიძინა ივანიშვილი ჩართულიყო პოლიტიკაში და ჩემი აზრით კარგი არის რომ ბიძინა ივანიშვილი არ წავიდეს პოლიტიკიდან. მე ეგრე მგონია, რა ვიცი, შეიძლება ვწდები. არა, მოდით ასე ვთქვა, ამ სისტემაში ზოგადად ახლა სისტემა მაინც ბიძინა ივანიშვილის დაბრალდება ყველაფერი, მაინც რა მნიშვნელობა აქვს? ვიტყვით ჩვენ რომ ბიძინა ივანიშვილი სახლში ზის თუ ვიტყვით რომ არ ზის, რა მნიშვნელობა? მაინც ბიძინა ივანიშვილის ბრალდება ყველაფერი და აწი თვითონვე ინსტიტუციონალურად ის რომ ყოფილიყო თავიდანვე ისეთ ქვეყნის დაუშვათ, ანუ მისი მართვა ინსტიტუციონალურად ყოფილიყო დაუშვათ, გაცილებით უკეთესად იქნებოდა საქმე, იმიტომ რომ პასუხისგებლობის საკითხი დადგებოდა და როცა არსებობს პასუხისგებლობის საკითხი, მართვა შესაძლებელია და როცა არ არის პასუხისგებლობის საკითხი, ანუ არავინ არაფერზე პასუხს არ აგებს, მოდით ასე ვთქვათ, ხომ? და თავის მთელი სისტემა აგებულია პასუხისგებლობის თავიდან აცილებაზე, ბუნებრივია რომ ასეთი ტიპის მართვა არ არის კეთილი შედეგების მომტანი რბილად რომ ვთქვათ და უფრო ისეთი გამონათქვამები რომ მოვიხმაროთ, ხო, იწვევს ქაოსს. სრულ ქაოსს. ახლა მოდით ასე ვთქვათ, ის მდგომარეობა, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი, როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური, ახლა მე ვგულისხმობ ახლა იმ ვაქხანალიას, რომელიც ხდებოდა განუწყვეტლივ აგერ ამ ბოლო წლის მანძილზე. ხომ შევდივარ, არ შევდივარ, ასე შემდეგ 6 თვის განმავლობაში პარალიზება მოხდა, მაგრამ ბოლოს მაინც ყველა შევიდა პარლამენტში. ხო, არა, შევიდა ჯერ ერთი მარტო პატრიოტთა ალიანსი დარჩა გარეთ. ხო, სამწუხაროდ, სხვათა შორის. რა თქმა უნდა. ახლა რო შევიდნენ რა? დაუშვათ, ანუ რასთან გვაქვს საქმე, ანუ რინგზე შევიდნენ და დავიწყეთ ჩვენ ახლა კვლავ ცქერა იმის რა ქვია ოქტაგონის, პოლიტიკური ოქტაგონის თავის ფსევდო, ესე იგი, გმირებით, ხომ? თურმე ესე იგი ამდენი ხანი იმიტომ შემოყავდათ იმაში პარლამენტში და ესე გამოშარლ მიშელდნენ, რომ აი ესე იგი იქ რო შემოვიდნენ, იქ ესე იგი ეძახათ მე ერთმანეთის კვლელები, მოღალატეები, ასე შემდეგ.
გუშინ პირველი სერია ვნახეთ ამ ფილმის, რაც გველოდება, როგორც მელიამ დაანონსა, რომ 4 თვეო ჟურნალისტებს დაფირდა, რომ გელითო მხიარული თვეო და გუშინ დაიწყო ეს მხიარული თვე. ნახე ხო? კუბა სანიკიძესა და ყაველაშვილის შორის, ასევე ალოდა ოდუშაურსა და კუბა სანიკიძეს შორის, მაგრამ ეს ალბათ ჯერ ჟურნალია, ხო, კინოც არ დაწყებულა. ხო, რა თქმა უნდა გავერთოთ, იმიტომ რომ ცენტრალური შოუა მის ქვეყნის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული საპარლამენტო რესპუბლიკის ცენტრალური შოუ და ანუ ტოკ-შოუ. Ну ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს ამ ტელევიზიებში შემდეგ აი ამ ვნებათა ღელვის გადატანას მოსახლეობაში და ну ასე შემდეგ, მაგრამ ახლა სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ამრეზით უცხერის ამას, იმიტომ რომ ახლა მე მგონი დიდი გონებრივი დაძაბულობა და განათლება არ ჭირდება იმას, რომ დაინახო ამის ანუ დადგმითი ხასიათი და დაინახო რეჟისორი ვინ არის და დაინახო ისიც რომ ეს ატარებს ხელოვნურ ხასიათს. ახლა ეს გასაგებია, ეს არ იქნებოდა ძალიან ძიმე რამ, რომ არ ატარებდეს მკვეთრად გამოხატულ დესტრუქციულ ხასიათს და არ გადაქონდეს ყურადღება იმ პრობლემებიდან, რომელშიც ვიმყოფებით ჩვენ სამწუხაროდ. ეს პრობლემები, ესე იგი, პრობლემების სპექტრი იმდენად დიდი ფართოა და იმდენად ღრმად არის უკვე შესული საკითხი, რომ ეგზისტენციალურ ხასიათს ატარებს. იგივე დაუშვა ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობა, იგივე ეკონომიკური მდგომარეობა, დემოგრაფიული, ასევე ის მანკიერი პრაქტიკა, რომელიც გვაქვს ჩვენ დაუშვათ კანონის აღსრულების საკითხებში და ასე შემდეგ და ამგვარები, რომელი ერთი ჩამოვთვარო. და აი ეს მიდგომები დავაკვირდეთ ჩვენ, რომ იგივე დაუშვათ არც ერთ პოლიტიკურ ძალას, რომელიც აღმოჩნდა პარლამენტში, არანაირი ეს ალტერნატიული ხედვა იმის შესახებ, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა, არ აქვს. დავაკვირდეთ ხომ? ანუ ხა ჩვენ გვჭირდება ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, პირდაპირ თქვა, ხო? იმისთვის რომ თუ ჩვენ დაუშვათ არ გამოვალთ ამ ნეოლიბერალური ეკონომიკური მოდელის სქემიდან და ის კულტურული ლიბერალიზმი, რაც მე ამას მოყვება, თან სოციალური ლიბერალიზმი, ნეოლიბერალიზმი, ულტრალიბერალიზმი, 1000 ტერმინებია, მაგრამ სინამდვილეში ეს სოციალური დარვინიზმია, ხო? კატასტროფული სრულიად. აქედან თუ არ გამოვედი, ჩვენთან მიმდინარე ეს პროცესები, დეგრადაციული პროცესები დავარქვათ რა, ესე იგი დებილიზაცია, ესე იგი დეჰუმანიზაცია, დეპოპულაცია, ეს ყველაფერი გაგრძელდება. ყველა სისტემაში არის ეს დემოგრაფიზაცია, რომელიც ანადგურებს ერს. დეპოპულაცია. ხო, ფაქტობრივად კაცშვილი აღარა ინტერესებს. ჩვენ როდესაც ეს მე ვადარებ ხოლმე სულ აი ბერძნულ ტრაგედიებში მოიხსენებათ, არის აი ესე როცა გმირების შეფასება ხდება, ხო? ქორო დგას უკან და ეს ქორო განასახიერებს დემოს, ანუ აფასებს ის დაუშვათ ამა თუ იმ მოვლენას, ხო? ახლა ჩვენთან ისეთი სიტუაციაა შექმნილი, ისეთი სისტემაა შექმნილი, რომ ფაქტობრივად ქორო აღარ არსებობს, ანუ შემფასებელი მოსპეს. ანუ შემფასებელია მანკიერი იდეოლოგიებით აღჭურვილი და საერთოდ საზოგადოება გადაყავს, საერთოდ სიმულაკრებს აკეთებს ფაქტების ნაცვლად. ანუ არც ერთი მოვლენა არ ფასდება ადეკვატურად. აი ამიტომ არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ სისტემური ცვლილებების დრო დადგეს საქართველოში. ამის მოთხოვნილება არის, მაგრამ სამწუხაროდ აი ესეთი სამწუხარო რეალობა დგას, რომ ის ძალები, რომლებიც ამით სარგებლობენ, თავის თავსაც იყუპავენ და ქვეყანასაც ყუპავენ. მათ არ უნდათ ეს რეფორმები. რა ხდება, აი სისტემურ ცვლილებებზე ვლაპარაკობთ და ხედავთ, რომ აი მასირებული შეტევა დაიწყო ეკლესიის წინააღმდეგ. უკვე ახალი ტალღა. ეხლა ცოტა ხნის წინ ნახეთ, რომ იყო შეტევები, მაგრამ არ იყო ესეთი მძლაფრი. ეხლა აი ძალიან აგრესიული შეტევა დაიწყო ეკლესიის წინააღმდეგ. რასთან აქვს საქმე? რა ძალები დგანან და რატომ გადაწყვიტეს, რომ აი კონკრეტულად ეხლა უნდა განადგურდეს ყველა ინტერნეტ პანსიონატი, რაც მართლმადებლურ ეკლესიის წიაღშია? მე შემთხვევით არ მithქოს დეჰუმანიზაცია, ანუ თვითონ
როგორიც არ უნდა იყოს დაუშვათ დამოკიდებულება თვითონ ტრადიციული რელიგიების ზოგ აბრაამიტული რელიგიებს გულისხმობ თუმცა ახლა სხვებს კიდე სხვა იქაც ნორმები იგივე სისტემებია თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ აბრაამიტული რელიგიების წიაღში ვართ და კონკრეტულად ჩვენ ქართული მართლმადიდებლური სამეცნიერო ეკლესიის წიაღში ვართ ეს ნორმები რომელიცაც იცავს რომლის დასაცავად არის შექმნილი ეკლესია ზოგადად ხომ არ აწყობთ და არ შედის მათ ინტერესების სფეროში და წინ უდგას სწორედ იმ ძალებს ვისაც ნუ ახლა სხვადასხვა ტერმინებით მოიხსენიებენ ახლა გლობალისტები, ნეოლიბერალები და ასე შემდეგ და ამგვარად და ეს სრულიად ლოგიკურია, აქ არ არის ნუ გარდა მეტაფიზიკური მომენტისა, რომელიც ნამდვილად არის და თუმცა ამაზე ჩვენ ნუ არ გავაგრძელოთ საუბარი, იმიტომ რომ ფორმატი და ესე იგი ცოტა რეალურ პოლიტიკაზე საუბრობ. ამას აქვს სრულიად კონკრეტული პოლიტიკური ინტერესების სახე. კერძოდ არავის არ უნდა რომ არსებობდეს ისეთი ინსტიტუცია სადაც დაუშვათ ეროვნულ იდენტობას ექნება ესეთი მოდი ესე ვთქვათ ეროვნული იდენტობა თავს მოიყრის გააკეთებს თავისი ნამდვილი ინტერესების აკუმულაციას ეს ძალიან მარტივია ხომ იმიტომ რომ ახლა ზოგი იტყვის რომ აი რა ჩვენ პატარა ერი ვართ და რა საფრთხეს გვქნით ჯერ ერთი პრინციპებზეა ლაპარაკი ახლა მან იდეოლოგიური მომენტებია და ყველა კუთხეში ეს ქსელი ატარებს სწორედ ასეთ პოლიტიკას მეორეც ეგერთი მათ კარგად ეს პრაგმატულ ხასიათსაც ატარებს მათ კარგად ესმით რომ ნებისმიერ პატარა თითქოს უმნიშვნელო რეგიონში და უმნიშვნელო ეთნოსში დაუშვათ წინააღმდეგობის კერის გაჩენა საფრთხის შემცველია, იმიტომ მას აქვს ტალღოვანი ესე გავრცელების პოტენციალი. აქედან გამომდინარე ისინი არ გაჩერდებიან შეეცდებიან ბოლომდე გააკეთონ ეკლესიის დისკრედიტაცია. ზარი არის ეთერში. დიახ, გისმენთ? მოგესალმებით ბატონო მალხას, მოგესალმებით ბატონო სოსო. ყველაფერი ესე იგი მშვენივრად დასახეთ სამწუხარო სიტუაცია რაც ხდება და რაღა უნდა დაუმატოთ ესეა საუბედუროთ იქიდან მოდის ახლა ფილმები და რეჟისურა ახსენეთ და აგერ ჩვენ დიდი ესენი გადაიღებდნენ თუნდაც ისეთი გენიოსები როგორც კალატოზოვი და ჭიაურელი იყვნენ რომ აღარა ვთქვა დღევანდელ გენიოსებს რაც ხდება დღევანდელ იმაში პატივცემული ხაზარაზე იწვევს აგერ დებატებში გახარიას რომ ნუ არ მინდა მაგ პიროვნებას საუბარი არავით არის მორალური უფლება მაგის არა იქიდან კიდე პატარა ირონიზირებას გავაკეთებ ალბათ ჟან-ლუკ გოდარისა და ბრიალისის არის რომ ქალბატონი რეჟისურა რომ ჩავიდა ქალბატონი ჩვენი პრეზიდენტი ქალბატონი სალომე მონაკოში და ალბათ ნუ კაი მიღებას მოუწყობენ თავისუფლად პრინცი ალბერი და შეიძლება რენიე მესამეს ნაკონი ერთ-ერთი ძველებური მანქანაც კი აჩუქონ და კაი ღვინოები ეს ერთი და კიდე ყველაზე საინტერესო რეჟისორა იქნება ალბათ პედრო ალმადოვარისა ქალბატონი ნათია მეზრიშვილი რომ ბრძანებს ძალიან ისეთი ხერხი მაქვს ჯერ არ ვამჟღავნებო როგორ შევმუსრო ეს ჩვენი მურუსიძე ჩინჩალაძის კლანიო და ალბათ მაღალხუსლიანი ფეხსაცმელი რო ეს შედევრი ალმადოვარის იქიდან ტრანსექსუალის დასაცმელში გადასმული შემუსრავს ან რაღაცა ისეთ კომპრომატებს დაუდებს ძალიან საინტერესო განვითარება და როდემდე შეიძლება ეს აი ბატონოსოს გითხარით ბატონო მალხაზ რომ ეს არასერიოზულობა გაგრძელდეს ხო შეიძლება რაღაცით ოდნავ მივემსგავსოთ ბელარუსის რესპუბლიკას და თუნდაც პირველი ქარხნის იმაზე ჩამოვარდეს ჩვიანმა კაცმა წამოაყენოს ეს წინადადება რა ვიცი ღმერთს ვებარებოდით ალბათ გვეთქვით ორი სიტყვას მადლობა მე სიმართლე გითხრა ბელორუსის მომავალი არ მიზიდავს და რა ვიცი შენაბა როგორ ამო საერთოდ კი ბატონო შეიძლება საერთოდ სახელმწიფოს იდეალიზირება არც არსულში არც აწყოში არ არის სწორი სახელმწიფო არის ყოველთვის კომპრომისული მოდი ასე ვთქვათ კომპრომისული ფორმა ჩვენ რო ისტორიულ ჭრილში გავიაროთ ეს თვით ბიზანტიის სახელმწიფო რომელშიც სადაც იყო დაუშვათ რომელსაც იდეალად წარმოსახავენ დაუშვათ ეკლესიისა და იმპერიული კარის სიმფონიის კიდევ ერთი კითხვაა და მე ერთიანად გავცეთ პასუხი დიახ გისმენთ გამარჯობა გამარჯობა
გილოცავთ ამაღლებას. აი ახლა ჩვენ კარგად ხედავთ რომ მეც ასევე მრავალს დაესწროთ და ღმერთმა აკვამაღლოს კორუფციაზე, ნეოპოტიზმზე და ამ მრავალ ანომალიაზე რომ 21 საუკუნეში საქართველოს არ იყოს რეგიონში ყველაზე სამარცხვინო ქვეყანა რუსეთის ინტერესების სასარგებლო. ეხლა ესეთი კითხვა მაქვს ბატონო სოფიენ. აი ხალხს ვისაც არ ხარცხვენია ის რომ შეიძლება არიან რუსეთის კომუნისტური პარტიის წევრები, ოკუპანტი კომუნისტების და აი ესეთ კითხვებს ვამენ. როგორც ჩვენ დაგირეკათ და სამსებით ნორმალურად მოაჩნიათ ის რომ არ გინდა ათეიზმი მაგრამ ჯობია რუსეთის კლანჭებში ვიყოთ რა ქვია რუსეთის მონამორჩილი მეგობარი დიდძმის არა უფროსი დიდძმის როგორ გონია ჩვენ საერთოდ უფრო კიმჩენირის ხეხვარ წავსულიყავით აი მაგისანა ნორმატივებიდან გამომდინარე როგორც წინა პიონერმა შემოგვთავაზა განა კიმჩენირი არ ჯობია იმაგა ლუკაშენკო ის ყოველდღე სახელმწიფო და უფრო მეტ რაღაცას აკეთებს. კარგი, გიპასუხებთ. მე გავაგზავნე. მოდი ახლა რეკლამაზე გავიდეთ და დავბრუნდეთ, ძალიან საინტერესო კითხვები იყო დასმული და ყველაზე გავცეთ პასუხი, რეკლამა ძალიან მალე გაივლის, დაგიბრუნდებით ძალიან მალე. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად. დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო რადიო მსმენელებო, ჯორჯიან ტაიმსი რეალური პოლიტიკის სოსო მანჯავიძე უნდა გასცეს პასუხი იმ დასმულ კითხვებზე, რაც დაგვისვეს ჩვენმა ერთგულმა მსმენელებმა. მე დავაგზავნებ იმას ბიზანტიაზე და იმაზე ვსაუბრობდი, რა ქვია, სადაც იდეალად წარმოსახავენ ხო ეკლესიის და საპრეზიდენტის, რა ქვია, იმპერატორის, ანუ ხელისუფლების ურთიერთობას ხომ იქაც სხვათა შორის ეკლესია მუდმივად იყო ასე ვთქვათ გამიჯნული და მიუხედავად იმპერატორის კულტისა სხვათა შორის ის როგორც გრიგოლ პალამა ამბობდა, ну ის მუდმივად არის ესეთ ცოტა დისტანცირებული მდგომარეობაში. ეს რატო ვთქვი, რომ ლევიათანი, ანუ სახელმწიფო არასდროს არ არის ის ყოველთვის კომპრომისული ორგანიზაცია. ხო, ამიტომ ჩვენ არ უნდა მიუდგეთ ესე საკითხებს ყველა საზოგადოებაში უნიკალური სახელმწიფოებრივი ორგანიზება, რომელიც ასე თუ ისე ასახავს დაუშვათ როგორც გეოპოლიტიკურ, ისე შიდა განვითარების კანონზომიერებებს. ჩემთვის მაგალითად აი და პასუხს გავცემ ახლა ორივე ადამიანს, რომელმაც დარეკა, ხო, ორივეს პატივსცემ, რა თქმა უნდა. ორივე საზრი პატივსაცემია. ჩემთვის მაგალითად ამ კომპრომისიდან გამომდინარე საქართველოს დღევანდელი ვითარებისთვის და იმ არეალში რომელშიც ვარ მიმაჩნია რომ უნდა იყოს ძლიერი საპრეზიდენტო რესპუბლიკა, რა თქმა უნდა იმ გამოცდილების გათვალისწინებით რომელიც ჩვენ მივიღეთ დამოუკიდებლობის დღიდან, უნდა გავაკეთოთ ისე რომ დაუშვათ ასეთი ტიპის დაწოლა სახელმწიფო აპარატის და არჩევითი ორგანოების და არჩევნების ზოგადად არ უნდა იყოს ქვეყნის ეკონომიკაზე და საერთოდ ქვეყანა სტაბილური უნდა იყოს. ეგ როგორ სოსო აბა უყურე, ადგილობრივი მართლობა ფაქტურად ქვეყანაში არ არსებობს. ეგ ერთ-ერთი იმის შემადგენელი ბიუჯეტი როგორ დგება, ხო, ეს ერთ-ერთი უმთავრესი საკითხია. ეგ ერთ-ერთი შემადგენელი რომელ ევროკავშირში შემადგენლობაზე ლაპარაკი. რა პრინციპებით შევდივართ, ხო, ამ არანაირად არა ვართ ჩვენ ევროკავშირში. ჯერ ერთ ევროკავშირში შესვლის საკითხი ახლა ზუსტად მახსენდება ვახტანგ მეექვსე მე და იმის ელჩობა ორბელიანის ელჩობა ლუდოვიკო მეფემ ზესთან, ხო? და კატასრო ეფერებოდა და თან ხო, ორბელიანი ლუდოვიკო მე-16-დან ალოდინეს და მე-16 გასაჩერდათ როგორც იყო. ხო, ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენ ვიმყოფებით კავკასიაში. ჩრდილოეთით არის რუსეთი, სამხრეთით თურქეთი და ირანი. სხვა გვაკრავს, სხვა. და ირანი კიდე. და ირანი რა თქმა უნდა. ჩვენ ვიმყოფებით რეგიონში, სადაც არის ავტორიტარული რეჟიმები. ცდელობა დაუშვათ სომხეთში იგივე სისტემის დამყარების, როგორც ჩვენ დღეს გვაქვს, რითიც დამთავრდა და რითიც დამთავრდება მომავალში, გაგრძელდება მომავალში. იცი ხო ახალი განცხადება ფაშინიანის, რომ შვილს აგზავნის ილხამ ალიევთან, რომ გაცვალოს ტყვეები. გასაგები. ანუ
ჩვენ სომხეთი რო იმეორებს ჩვენს ტრაგიკულ მომენტებს შეცდომებს ეს უკვე ამას ხედავთ ისიც უნდა დავინახოთ ახლა რომ მაგალითად ერდოგანი ჩვენ კიდევ იგივე არ გავიმეორებთ რა თქმა უნდა აი თურქეთი ახლა როცა საუბარია იმაზე რომ დაუშვათ რუსეთი და სულ რუსეთზე ხო არის ეგ რუსეთი და ევროპა ჩვენ აგერ სამხრეთით ყავს უზარმაზარი ამბიციური ქვეყანა თურქეთი რომელთანაც აუცილებლად გვჭირდება სერიოზული პოლიტიკის წარმართვა და დალაგებას პოლიტიკის. სხვათა შორის აი აუცილებლად რა თქმა უნდა დავიღოთ თურქეთის ეკონომიკური სასწაული, რომელიც არანაკლებია თუ მეტი არა, ვიდრე კორეის ეკონომიკური სასწაული მაგალითად, ხო? ეს თურქ-თოზალის დროს ჩაეყარა საფუძველი. კი და ერდოგანმა მოგეხსენება რა როლი ითამაშა. ახლა ერდოგანი დაუშვათ ჩვენი ეგრეთ წოდებული ეს რა ქვია აი რაღაც დემოკრატიულ ილუზიებში ცხოვრები რაღაც ესეთი პოლიტიკუმისთვის რა თქმა უნდა არ არის იდეალური ფიგურა, მაგრამ შევხედოთ შედეგებს, ხო? ანუ ჩვენ რას ვხედავთ, რომ სამობილიზაციო ეკონომიკამ, ძლიერმა ხელისუფლებამ, სახელმწიფოს პირდაპირ ესე იგი ჩარევამ ეკონომიკურ განვითარებაში, დაგეგმვამ, ექსპანსიამ, ესე ეკონომიკურმა ექსპანსიამ, ხო? რა შედეგები გამოიწვია თურქეთი, რომელიც შიც ახლა ყველას გვახსოვს, მე რო გადავედი პირველად თურქეთისკენ, აი მაშინ ჯერ კიდე ხო ქოხები იდგა იმ და გზა არ იყო წესიერი, ხო? და დღეს თურქეთი არის ეკონომიკური გიგანტი, რომელიც რომლის მრეწველობა სულ უფრო და უფრო ვითარდება და სერიოზული არა მარტო რეგიონალური, არამედ გლობალური ძალიან სერიოზულ კონკურენციას გაუწევს რუსეთს მე როგორც რა თქმა უნდა არა მარტო და ყველანაირად. რატომ უფრო მოქნილები არიან და უფრო სწრაფად მოქმედები. ახლა ავიღოთ ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანი, ხო? აზერბაიჯანი ალიევების მმართველობის დროს, რომელიც ახლა რა თქმა უნდა არ არის ასევე, მით უმეტეს არ არის ასე იდეალური ჩვენი, ესე ვთქვათ, ტვინგაცხელებული დემოკრატიული იდეალებისთვის მებრძოლება, დემოკრატიას კი არ ვებრძოლო, დემოკრატიის მახინჯი გაგებაა ჩვენთან თვითმიზანი არ უნდა იყოს დემოკრატია რა, ეს არის ყველაზე დიდი თვითმიზანი არის სტაბილურობა, ეკონომიკური განვითარება, ტრადიციის შენარჩუნება და აღმავლობა, სტაბილური ძალაუფლება არის ყველა და ტრანზიციის მექანიზმების შექმნა. კეთილდღეობა. რა თქმა უნდა. და ახლა ჩვენ რაში ვართ, ესე იგი, გამოცხადებულია, რომ საერთოდ სტაბილური მმართველობა არის ავტოკრატია. ხომ ამას იძახიან რა? კი ბატონო. ანუ იდეოლოგიურად ჩვენ რაში ვართ? ანუ ამ იდეოლოგიებით ჩვენ ისტორიაში რო ჩავიდეთ. ესე იგი, რა გამოვა? მე ახლა ცოტა შორს დაგიყვან. ჩინეთის მოდელი ავიღოთ. ჩინეთმა როგორ სწრაფად გაართვა მთელ კრიზისულ სიტუაციას თავი. 1.7 მილიონი კაცი ცხოვრობს, წარმოიდგინე. ჩვენთან ცხოვრობს 3 მილიონი, 4 მილიონი კაცი. ერთ სოფელში ცხოვრობს, მე მგონი ჩინეთში დაახლოებით იგივე. 20 მილიონიან ქალაქს ისე კეტავენ და ისე ცრიან, რომ ვერ გებულობს ვერავინ საერთოდ. და შესაძლოა ფაქტიც სახეზეა, რომ ეხლა ისრაელის მაგალითი რომ მოყავს, რომ ფაიზერი დაიცრაო, ჩინეთის მაგალითი მოიყვანო 1.7 მილიონი კაცი აცრეს, წარმოიდგინე. რადონის ორგანიზებაზეა ლაპარაკი ქვეყნის. და ჩვენ ეს არც დაგვესიზმრება, იმიტომ რომ ჩინეთში სადაც 30 მილიონი კაცი იყო სიღატაკეს ზღვარს მიღმა. დღეს აღარ არსებობს ესეთი 30 არა მეტი. 30 მილიონი იყო, არა, სიძინპინის გამოსვლას მე ვესწრებოდი და მან ესე თქვა. და ანუ ჩვენთან სიღატაკეს ზღვარს მიღმა რამდენიც არის, იმდენი დარჩა მე მგონი, არც იცვლება და ემატება ალბათ. არა, რა არ იცვლება, მილიონ ადამიანს აქვს მიმართული სოციალური დახმარებისთვის. ანუ თუ მანამდე ეს რიცხვი იყო თუ არ 9 მილიონამდე გაორმაგდა. და ანუ ესე იგი პირიქით უფრო გაღატაკდა. ხო რაზეა საუბარი? ხო და რა არის ეს 4 მილიონია, ესეთი პატარა ქვეყანა რომ ვერ მოახერხეთ ამ ქვეყნის პატრონობას. არც 4 მილიონი არ არის უკვე და ამის გარდა თან იმ ფაქტორების გათვალისწინებით რომ ქვეყნის შემოსავლის დიდი ნაწილი და არ არის დამოკიდებული ხელისუფლების მოქმედებებზე, ანუ მის დადებით ნაბიჯებზე, არამედ დაუშვათ ჩვენი ის ფულის ბრუნვა, რომელიც არის ქვეყანაში ასე და შემოსავლები დიდწილად განპირობებულია იგივე პრაქტიკით, რა პრაქტიკაც ჰქონდა ჩვენ ბოლო 2 საუკუნის მანძილზე რუსეთთან შეერთებამდე, კერძოდ ტყვეთა ყიდვის შედეგად. როდესაც ტყვეებს ყიდიდნენ დაუშვათ, ვისაც ხელეწიფებოდა და ფულს იღებდნენ და იმითი არსებობდნენ და უზრუნველყოფდნენ უпростоრ თავიანთ, ასე ვთქვათ, არც თუ ისე ადეკვატურ მოთხოვნილებებს, ახლა კაი ჩაცმისთვის და კაი დახურვისთვის და კაი დროსტარებისთვის ხდებოდა ეს ხშირად. და იმისთანა პარადოქსებით არის სავსე ეს ისტორია, რომ გახსენებაც ასე იგი შეგზარავს ადამიანს და
ახლა რასთან გვაქვს საქმე? ჩვენი უამრავი თანამოქალაქე რომ არ გვიგზავნიდეს ჩვენ აქ ფულს ხო თავის ნათესავებს რო არ ეხმარებოდნენ კოლაფსი მოხდებოდა. დიახ. ამავე დროს ეს ერთის მხრივ რა თქმა უნდა უწყობდეს ხელს სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შემთხვევაში ქვეყნის სწრაფ აღორძინებას. როგორც ეს მოხდა თურქეთში სხვა. ეხლა რახან ეკონომიკაზე ჩვენთან არის კომპრადორული ბურჟუაზია. ანუ რა თემაა? ანუ კომპანიები რომლებიც ცდილობენ რომ ანუ ექსპორტზე კი არ იმუშაონ და სახელმწიფოც არ ცდილობს ამის სტიმულირებას. ანუ ახალ წარმოებების შექმნაზე ლაპარაკი და ასე შემდეგ ეს რაღაცნაირად თითქოს წარსულს ჩაბარდა. აღარავინ აღარ ლაპარაკობს ამაზე. მიუხედავად რომ პროგრამები აწარმოეს საქართველოში და ასე შემდეგ, ჩვენ ვერ ვქვნით ისეთ პროდუქციას, რომელთაც საექსპორტო პოტენციალს გავს. მიდგომები არის აბსოლუტურად არა. ანუ არ არის ინდუსტრიული პოლიტიკა არ არის გამართული. სამწუხაროდ ეს ფაქტია. ჩვენ ახლა ნარჩენი პრინციპით და ნაშთის პრინციპით სხვა მიმართულებით წავედით, ჩემის აზრით ახლა 5-6 წუთი დაგვრჩა და ამ თემაზე ვარ შეგეკითხვა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, იმიტომ რომ ეკონომიკა ჩვენ შეიძლება ცალკე მე ტელევიზიის ფორმატში ვისაუბროთ ეკონომისტებთან ერთად რა უნდა გაკეთდეს ზოგადად, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ახლა რაც ხდება ამ ქვეყანაში. აი 7 თვის განმავლობაში იყო პარალიზებული პოლიტიკური პროცესი, როგორც ხელისუფლების მხრიდან, ისე ოპოზიციის მხრიდან, ოპოზიციას დავარქმევთ ამ ეგრეთ წოდებულ მიმართულებას და ფაქტიურად გაჩერებული იყო ყველაფერი. და ეხლა აი ამ ხედავთ, რომ გიორგი გახარია არ არის ბიძინა ივანიშვილის პროექტი. ამის შესახებ ბოდოენმა ეპისკოპოსმა მეუფე იაკობმა ყოფილ პრემიერზე გიორგი გახარიაზე საუბრისას განაცხადა. და მან ასევე განაცხადა მეუფე იაკობა, რომ პოლიტიკური პარტიის შექმნას აპირებს. რა ფენომენთან აგვაქვს საქმე? პოლიტიკური პარტიის შექმნა, არ ვიცი ახლა ეს რა ფენომენი, მე ამ ფენომენს ვერ ხსნი მართლა, რო გითხრათ ვერც გახარიას ეპისკოპოსი გაგიგია სადმე რომ პოლიტიკურ პარტიას ქნიდეს? არა, მე არ გამიგია, შეიძლება იყოს პრეცედენტები, არ ვიცი ეთყობა. მანამდე სააკაშვილს დაემუქრა და უთხრა რომ ქართული ხალხი იარაღს აიღებს და მე სააკაშვილმა ძალიან ბინძურად უპასუხა, მე მიმაჩნია რომ ესეთი პასუხი მით უმეტეს ყოფილმა პრეზიდენტმა არ უნდა იკადროს, რომ იარაღს ერთ ადგილას გაიკეთებს, სადაც გესიამოვნებაო და ეხა უბრალოდ ეს მიმართულება იყო, რომ აგერ ამბობს, რომ პრემიერობისას და მინისტრობის დროს გახარია ეკლესიის საქმეებში პირდაპირ ერეოდა. ძალიან ზედმეტ პატივად მიმაჩნია ბატონ გახარიაზე ბევრი ვილაპარაკო. მე ის მიკვირს ეკლესიას ისე ექცეოდა, როგორც შეიძლება რომ მოუბრუნდეს. ადამიანი, რომელიც პრემიერი თუ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, ეკლესიის საქმეში პირდაპირ ერეოდა, მასზე ტყუილი არაფერი მაქვს ნათქვამი, გიდასტურებს რას თქვი, ხომ ამბობდით ჩემზე ნასვამია. ნასვამად თქვაო, ამას ფხიზელი გეუბნებით, განაცხადა მეუფე იაკობმა. ასევე თქვა, რომ მიშა რომ ჩემზე რაღაცებს ამბობს თან ქვეყანაში პირველ კაცობა რომ გინდა და მოbrunება იქიდან რომ გეუხეშები კარგად გაიხსენოს მაგან პრეზიდენტი რომ იყო თუ მიბედავდა რამესო ანუ მიშასაც კახკარა კბილი და ეთყობა მაინც ხარ ეს ორივე განცხადება პოლიტიკური განცხადება ახლა რამდენი გინდა ილაპარაკო ესია და პოლიტიკაში მოსვლას და პარტიის შექმნას აპირებს მეუფე იაკობი და უპრეცედენტო გადაწყვეტილება სასულიერო პირები პოლიტიკაში. რამა იძულა მეუფე იაკობი ასეთი გადაწყვეტილება მიიღო და შეიძლება ვფიქრობ რა შანსები აქვს. და მე მინდა ასევე კითხო ლევან ვასაძეზე, რომელმაც დაარსა თავისი მოძრაობა ერი და საზოგადოებრივი. ხო, საზოგადოებრივი. კი ბატონო, ახლა შენც ხარ ამ ორგანიზაციის. ესე იგი, პირველი რაც მინდა ვთქვა ახლა გასაგებია რომ იმ ძიმე პროცესის გამო რომელიც მიმდინარეობს ეკლესიის წინააღმდეგ და ზოგადად ახლა იმ მოდი ასე ვთქვათ მდგომარეობის გამო რაც არის საქართველოში კერძოდ ჩვენი ქვეყნის ტრადიციებისთვის უცხო და მტრული იდეოლოგიის მქონე არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ტელევიზიების პარპაში, მოდი ასე დაუსჯელი აბსოლუტურად და მათი პრივილეგირებული მდგომარეობა აუტანელი შეიქმნა ყველასთვის. ამ შემთხვევაში მეუფე იაკობი აჟღერებს ახლა ვისაც მოწონს, შეიძლება მოგწონდეს, არ მოგწონდეს ეს ფორმა, მაგრამ თვითონ უკმაყოფილება ამის გამო, ის გაბედული კაცია, რასაც ფიქრობს, იმას ამბობს და ამბობს. და ამბობს რომ ამა მიაჩნია ალბათ რომ პარტიის გარეშე დაუშვათ იმ პარტიის გარეშე რომელიც შეეწინააღმდეგება დაუშვათ ამ დამღუპელ ტენდენციას არაფერი არ გამოვა და ეს თქვა მან და ამაში არაფერი არაბუნებრივი არ არის. არა, მე არ ვამბობ რომ არაბუნებრივი. ხო, ეს ერთი. მე პირიქით შევეცდები რომ მეუფე იაკობი მოვიწვიო და ვესაუბრო ამ თემაზე. საერთოდ ეს საუბარი და იმის თქმა
და ეს ნახევარტონებით საუბარი აღარ გამოდის ამ ქვეყანაში ეს პოლიტკორექტული ტერმინები სადამდეც მივედით ამითი ხედავთ სიმართლე უნდა ითქვას ყველაფერზე ხო სიმართლე უნდა ითქვას ყოველგვარი ესე ვთქვათ რევერანსების გარეშე და სიმართლე არის ის რომ ასეთი მდგომარეობა არის მოუთმენელი არ შეიძლება და ჩვენ უნდა შევეცადოთ ქართველები და საქართველოს მოქალაქეები რაღაცნაირად ამ მოჯადოებული წრიდან გავიდეთ როგორ უნდა გავიდეთ ისე რომ თუ იცით ავტობირო დაიღრება ზღვაში პატარა მილიმეტრები ძალიან ნანომეტრების სისქის აპკია რომელიც არ ატარებს ჟანგბადს არღვევს კლავს ცხოველებს და ესე იგი აი ამ პატარა აპკის გამო ამ ძალიან თხელი ესე იგი აპკის გამო იღუპება უამრავი არსება აი ამას გავს ჩვენი დღევანდელი ვითარება როცა ეს აპკი ესე იგი არასამთავრობოების და მედიის აპკი ძალიან საინტერესო რომელიც გადაფარებულია რომ დაიღვარა ესე ვთქვათ და ერის ყველაზე უფრო უარესი ნაწილი მოდი ასე ვთქვათ, ხო? ყველაზე უფრო კორუმპირებული, ყველაზე უფრო მეტად მიმართული ჩვენი ინტერესების წინააღმდეგ ნაწილი ასრულებს იმ ქოროს როლს, რომელზეც მე ვსაუბრობდი. მათგან მოდის შეფასებები და ისინი ქმნიან დღის წესრიგს. თუ ეს ჩვენ ვერ გადავტეხეთ და აი თქვენ ვკითხეთ იმის შესახებ, ერის შესახებ, ხო? და საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელიც სწორედ აი ეს ამ მიზანს ისახავს, რომ რაღაცნაირად შევცვალოთ ჩვენ ეს დამღუპველი მდგომარეობა. ამას პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იდეოლოგიური მუშაობა ჭირდება, იმ შემთხვევაში თუ პოლიტიკური განაცხადი გაკეთდება, ამას რა თქმა უნდა ექნება განსხვავებული ხასიათი, ვიდრე ტრადიციული პოლიტიკას შევარდნა გამოვარდნა და არაფრის შეცვლა, ხო და იქ ბიუჯეტის სახრავად, ესე ვთქვათ, რაღაც გარკვეული ნაბიჯების გადადგმა და რაღაც ფაქტორად გახტომა, რომ მე ივაჭრო. ეს ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი ტრენდია. ძირფესვიანად თუ არ შეიცვალა ქვეყანაში რაღაცა, ჩვენ რო არასწორ გზაზე მივდივართ, ეს უკვე ამ 30 წლიანმა ისტორია მაჩვენა. და ჩვენ რაღაცა უნდა შევცვალოთ. თუ არ შევცვალეთ, ჩვენ მომავალი არ აგვაქვს. ჩვენ შეიძლება მომავალი არ გქონდეს. ეს უდიდესი პრობლემა. ამიტომ მე ამ თემაზე კიდევ ვიტოვებ საშუალებას, რომ მოგიწვიო შენც და სხვა ადამიანებიც, ვინც ამ თემებზე ვისაუბრებთ. კი ბატონო. რა სჭირდება ქართველ ერს? და რა უნდა გააკეთოს ქართველმა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე გვაქვს სისტემური შეხედულებები. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და მივახლოვდა უпроსწორად და სამწუხაროდ დრო არ გვეყო 45 წუთი იმისთვის რომ გამოგვეთქვა ჩვენი აზრები, მაგრამ მომავალში შევეცდებით რომ ეს აზრები ისე მოვიტანოთ თქვენამდე ძვირფასო, ჩვენო მსმენელო და მაყურებელო. მადლობა იმისთვის რომ ჩვენთან იყავით მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა. ღმერთი გვეწეოდეს. ამინ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამაღლებას. კარგად ბრძანდებოდეთ. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა. მალხას გულაშვილთან ერთად.